და ახ მეც მოვა წერეხელი ამ პეტიციას ამ თხოვნას და მე ვთქვი რომ ეს არც თუ არც პეტიცია არ ამგონია ეს მოთხოვნა არის საზოგადოების გარკვეული ნაწილის და საზოგადოების ეს ნაწილი ითხოვს სამართალდამცავ ორგანოებმა შეასრულონ ზუსტად ეს ფუნქცია რაც აგისრიათ მათ კანონმდებლობით ანუ ისინი ამ შემთხვევაში უნდა იყვნენ ფორმალური წესების მხარეს კანონის მხარეს და თუ არის შემთხვევა ისეთი სადაც ადამიანის უფლება ირღვევა გამოხატვის თავისუფლებაზე მაგრამ შემთხვევაში საუბარი სადაც ერთი მხარე მეორეზე ძალავს ფიზიკურად ამ შემთხვევაში პოლიციამა უყმანოდ უნდა შეასრულოს ის ფუნქცია რასაც მას კანონი აკისრებს მიუხედავად იმისა რომ ის შეიძლება რომელიმე ერთ მხარეს ეთანხმებოდეს მორალურად აი ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ამოცანა პოლიციელისთვის, რადგან ყველა ადამიანს აქვს თავისი, ასე ვთქვათ, სოფხელობა, ღირებულებათა სისტემა, რომელიც ძირითადად მნიშვნელოვანია, მაგრამ როცა ჩვენ საქმიანობთ, კონკრეტულ საქმეს ვაკეთებთ, ჩვენი შეხედულებები და წარმოდგენები ჩვენი საქმისაგან უნდა გამიჯდეთ. ამიტომ პოლიციელებს მე მგონი ამ ფასაზე დახმარება ჭირდებათ, რომ მათ შეასრულონ ის კანონი, რომელიც ის ფუნქცია, რომელსაც მათ კანონი აგესრებს და არ დაადგენენ რომელიმე ჯგუფის მხარეს, ანერთის ან მეორის მხარეს. ვფიქრობ, რომ ეს არის სერიოზული გამოწვევა ჩვენი საზოგადოებისთვის, სახელმწიფოსთვის და ჩვენი შემდგომი განვითარებისთვის. და ბატონებო, მაინტერესებს თქვენ როგორც სოციოლოგი როგორ ახსნით იმას, რომ ამ მიმართვას არც ე ბევრი ადამიანი აწერს ხოლმე. უფრო სწორად თქვენი აზრით არის თუ არა ეს ბევრი ანუ მე მგონი საკმარისი რაოდენობა ადამიანებისა, ბევრმა ადამიანმა არც ის არც საკუთარი უფლების შესახებ სამწუხაროდ, არც გამოხატვის თავისუფლების შესახებ, ბევრი ადამიანის პრაქტიკაში ეს საკითხი საერთოდ არ დგას, ამას არ მომბობ იმის გამო, რომ იმათ ესე იგი რამე აკრია თქვენ. ვფიქრობ, რომ სამოქალაქო განათლება კი დასაკვირველია, ან თავისუფლებების ცოდნა, ან დაუშვათ დემოკრატიული ღირებულებების თვალსაზრისით შეიძლება რამე პრობლემა ჰქონდეთ ამ ადამიანებს, მაგრამ ცოტა ადამიანები, რომლებიც ძისნობენ გამოხატვის თავისუფლების ნებას ხნებათ ან საერთოდ საკუთარ უფლებებს. და ვფიქრობ, რომ ჩვენ საზოგადოებაში ჯერ კიდევ პრობლემა არის. ამიტომ ბევრი ადამიანი ცხადი ამას რაღაც არც მოაწევს და ვერც მოაწევს, იმიტომ რომ ძალიან გაუჭირდება აღიქვას თუ რაზე აქვს საუბარი. კარგი, დიდი მადლობა. და ბოლო ერთი კითხვა. როგორ ფიქრობთ, ანუ ესეთი მეთოდები მიმართვის პეტიციების, რამდენად ეფექტური საშუალება შეიძლება იყოს? ჩვენ ყველას უნდა ვნახოთ, ყველასაც უნდა მიმართოთ და ესე იგი ყველა მხრივ უნდა ვიაქტოროთ. ერთმანეთს ხელისუფლებას უნდა მოუწოდოთ, ხელისუფლებას უნდა აუხსნათ და მეორე მხრივ ჩვენ საზოგადოებასთან უნდა ვიმუშაოთ ასევე ყველასთან რათა დემოკრატიული ფილოსოფიის დამოკიდება შეწყვეტ ხელი ან თუნდაც მისამი რამე დამოკიდებულება ზოგადად, ხო? არა, გარის შე შემთხვევაში პრობლემა ისიც არის, რომ არანაირი დამოკიდებულება არ არსებობს ამ ღირებულებებს, ადი გნებათ ნეგატიური და გნებათ პოზიტიური ხშირ შემთხვევაში. ადამიანის უბრალოდ არ იცენ ადამიანებს უბრალოდ თუ რა პროცესები მიმდინარეობს სხვაგან ჩვენს გარეთ და ჩვენს საზოგადოებაშიც კი. ამიტომ ვფიქრობ, რომ ასეთ მიმართვას აქვს გარკვეული აზრი, რომ ხელისუფლებას შევახსენოთ, რომ ის თვითაც დაიწყო ხელისუფლებამ თავისი ესე იგი საქმიანობა, ეს იყო დემოკრატიზაციის აღებული ეს კვეთრი კაფიო ესე იგი ნაბიჯები ცხადი და მესიჯები საზოგადოების მიმართ, აი ეს აქ ხელისუფლება მაგ დაიქიოს უკან და არ დაგუნდა. მე სულაც არ მეკვის, რომ ერთი ძალიან ნორმალურია, რომ ყველანაირად არ ფიქრობს. ეს სრულიად ნორმალურია. დავაფერულება დემოკრატიის ნაწილია. ესეც არ არის პრობლემა, რომ ადამიანები განსხვავებულად ცხადია, უნდა ფიქრობდნენ კიდევაც განსხვავებულად და ყოველთვის ასე იფიქრებენ. თავარი პრობლემა მაინც აქ არის, ესე იგი ფიქრობ სახელმწიფო სამართალდამცავი ორგანოების ესე იგი საქმიანობა, როგორ ესმით მათ საკუთარი როლი, როცა კონფლიქტია ამა თუ ჯგუფ შორის. აი გარეს უფრო მნიშვნელოვანი, თორემ ადამიანის განსხვავებული წარმოდგენა რო ქონდეთ, ეს ნორმალურია. ყოველთვის იქნება ადამიანი და ჯგუფი საზოგადოებაში, რომელსაც არ მოსწონს დაუშვათ უმრავლესობის აზრი, ან უმრავლესობა, რომელსაც გარკვეული ინტერესების ღირებულებები არ მოსწონს და ჩვენ ვერავის ვერ შევაყარებთ ძალით თავს, ვერც მე, ვერც სხვები ვერ შევაყარებენ თავს ძალით. უბრალოდ აქ საუბარია იმაზე, რომ როცა იქნება სიტუაცია კონფლიქტური, დაუშვათ აქ ასეთი მხარე არ გადავიდეს ზღვარს, ხო? არ დაარღვევს კანონი და თუ კანონი დააგოს, კანონის დამცავი მექანიზმები ჩაერთოს დროულად და სამართლიანად, ასე ვთქვათ. კანონის ფორმალობის ყველა წესის დაცვით. და ამას უნდა ვეცადოთ.
აქ მე მგონი ძალიან მნიშვნელოვანია იმუშაოთ სამართალდამცავი ორგანოების განათლებაზე, მათ სამოქალაქო განათლებაზე, ჩემი აზრით. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სახელმწიფოს და მხოლოდ სამართალდამცავების განათლების პრობლემა არსებობს, თუ უფრო ვთქვათ, ზემოთ მიდის ეს პრობლემები? იცით რა არის ზემოთ? ახლა ჩვენ ვცხადია პარლამენტის დეპუტატებს, პარლამენტარებს და სახელმწიფო მოხელეებს ესე ტრენინგებს ვერ ჩაუტარებთ, მაგრამ ჩვენ შეიძლება დავეხმაროთ სამართალდამცავებს, არასამთავრობო ორგანიზაციებს შეუძლიათ დაეხმარონ აი ამაში დაუშვათ საკუთარი ფუნქციების კარგად გაგებაში. ეს მგონია რომ უფრო ეფექტური იქნება, იმიტომ რომ ეს არის ის საშუალება, პოლიცია რომელიც უზრუნველყოფს ესე იგი წესრიგს ქვეყანაში, ხო, მან უნდა იცოდეს კარგად რაზეა საუბარი, ხო, რომ განსხვავებული ადამიანები შეიძლება არსებობდნენ, რომ განსხვავებული მოსაზრებები შეიძლება საზოგადოებაში არსებობდეს, შესაძლოა მიმდინარეობდეს დისკუსია, პროტესტ ჰქონდეს გამოხატვის ფორმა თავისი აქვს კიდევაც, მაგრამ ის საზღვარი რომელიც გადალახვა ნიშნავს კამერის დარტყმას, ეს რომ კარგად ესმოდეთ და ესმოდეთ აქედან გამომდინარე მე საკუთარი ფუნქცია რა ღონისძიება უნდა გაატარო, როცა ასეთად გააწყვილიან. ბოდიში ბატონამზე დავაზუსტე, სტეფანო, მხედველობაში ის გაქვთ, რომ სამართალდამცავებმა არ იციან უბრალოდ თავისი ფუნქციები ესეთ სიტუაციაში, თუ არ არსებობს ამის ნება? ამ შემთხვევაში ეს მოდის იმიდან, რომ ჩვენ საზოგადოებაში ადამიანებს საკუთარი პროფესიული მოვალეობისა და საკუთარი წამსის ერთმანეთისგან განსხვავება უჭირს. აი მაგალითია, თუ ეს ძალიან გაუგრძელებელი ლაპარაკი შესაძლოა, ხო? მაგალითად, მე შეიძლება წამს უცხო პლანეტების ჯერა და ეს არის ჩემი რაღაც ისეთი ურყევი წარმოდგენა, ხო? მაგრამ მეორე მხრივ, მე შეიძლება მქონდეს ესეთი ფუნქცია, რაღაც ფუნქცია, რომელიც ამ წვენას უპირისპირდება, ხო? ან არ გულისხმობს ამას. ანუ მე ის მომენტია, რომ მე ჩემი ესე იგი წვენა და ჩემი პროფესიული საქმიანობა ერთმანეთისგან უნდა გავმიჯნო. კანონი მე მავალებს, ესე იგი კონფლიქტურ სიტუაციაში მოვიქცე ისე როგორც ამას კანონი მავალებს, ან როგორც პოლიციელი, მაგრამ მე შეიძლება მორალურად არც ერთ ხარეს არ ვეთანხმებოდე, რომელიც ამ დისკუსიაში ან კონფლიქტშია ჩართული, ხო? მე შეიძლება არ ვეთანხმებოდე, მაგრამ მე ჩემი ფუნქცია უნდა შევადგინო, ხო? აი ეს არის მნიშვნელოვანი გავაგებინოთ იმათ, ვისაც ევალებათ ასე ვთქვათ ასეთი სიტუაციების დარეგულირება. კარგი, დიდი მადლობა.